ევროკომისრის ვიზიტი და განსხვავებული შეფასებები ოლივერ ვარჰეის გზავნილებთან დაკავშირებით გაფართოების საკითხებში კომისარი საქართველოში პირველად ჩამოვიდა, რაც ქვეყანამ ევროკომისიისგან 12 რეკომენდაცია მიიღო. ღარიბაშვილთან გამართულ პრესკონფერენციაზე დიდი დრო დაეთმო ოპოზიციის ნეგატიურ როლზე, ლაპარაკს კითხვის დასმის საშუალება მთავრობის ადმინისტრაციაში ფორმულას არ მისცეს. ვის უნდა შეეხოს დეოლიგარქიზაციის კანონი? ნიკა გვარამიას და მიხელ სააკაშვილის პატიმრობა. ამ კითხვებზე კონკრეტული პასუხი ევროკომისარს არ აქვს. ამბობს, რომ საქართველოს პოლიტიკაში ჩახედული არ არის, მაგრამ აქვე აცხადებს, რომ ეკონომიკა ყვავის. ოპოზიციამ დღეს გაიხსენა, რომ ვარჰეი ორბანის კადრია, ორბანი კი ოცნების საუკეთესო მოკავშირე. ჩვენი კოლეგა სოფო ვარდიაშვილი აშუქებდა ევროკომისრის ვიზიტს და გაგვაცნობს ახლა გზავნილებს და შეფასებებს. ახლა როცა საქართველო ცდილობს შეასრულოს ევროკომისიის რეკომენდაციები კანდიდატი წევრის სტატუსის მისაღებად, ამ პროცესის შესამოწმებლად ჩამოვიდა საქართველოში ევროკომისარი სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში. ოლივერ ვარჰეიმ განცხადებები საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ერთად გააკეთა, თქვა, რომ აუცილებელია ქვეყანამ ზედმიწევნით შეასრულოს ევროკომისიის 12 რეკომენდაცია და გამოიყენოს შანსი ევროპაში ინტეგრაციისთვის, რადგან მსგავსი შესაძლებლობა ქვეყნის ისტორიაში შესაძლოა აღარც კი განმეორდეს. ევროკომისარმა გარკვევით თქვა, რომ ევროინტეგრაციის პროცესში გადამწყვეტი მნიშვნელობა მხარეებს შორის კონსენსუსს აქვს. ამ განცხადების ფონზე პრემიერ-მინისტრმა ევროკომისართან შეხვედრა კიდევ ერთხელ გამოიყენა ოპოზიციის კრიტიკისთვის და პოლარიზაციის გაღრმავებაში დაადანაშაულა. საქართველოს მოუწევს მუშაობა, დიდი ჯაფის გაწევა იმისთვის, რომ აჩვენოს, რომ მზადარის გახდეს კანდიდატი ქვეყანა, და ეს მაშინ ახდება, თუ მთელი ქვეყანა, მთელი საქართველო და ყველა ქართველი ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ იმუშავებს ამ ბიზნესკენ. დარწმუნებული ვარ, ისტორია არასდროს იძლევა იგივე შანსს ორჯერ, და ამიტომ უნდა ვტაცოთ ამ შესაძლებლობას ხელი და გავხადოთ რეალობად. პოლარიზაციის დასრულება საქართველოში, რაც საკმაოდ რთული ამოცანა, მაგრამ ამ ბიზნესის მიღწევა შეუძლებელია ოპოზიციის ჩართულობის გარეშე. მათი მიზანი არ ყოფილა და არ არის ჩვენი ქვეყნის წარმატება ევროპულ გზაზე. არავის უნდა ჰქონდეს არაჯანსაღი გავლენა პოლიტიკურ, საკანონმდებლო თუ იურიდიულ გადაწყვეტილებებზე. ასე პასუხობს ევროკომისარი დეოლიგარქიზაციის შესახებ დასმულ შეკითხვას. ოლივერ ვარჰეი ამბობს, რომ კრიტერიუმები ჩარჩო სისტემას გულისხმობს და კონკრეტულ ადამიანს ვერ შეეხება. ის საქართველოს მთავრობას თავაზობს დეოლიგარქიზაციის საკანონმდებლო ჩარჩო შესაფასებლად ვენეციის კომისიას გადაუგზავნოს. თქვენ მიიჩნევთ, რომ ამდენი ვიცის საქართველოს პოლიტიკის შესახებ? არა, არ მგონია. არც ერთ კონკრეტულ ადამიანს არ ეხება და ვერ შეიძლება ეხებოდეს კრიტერიუმები. ეს არის ჩარჩო სისტემა, რაც შემოგთავაზეთ. ჩვენ და ევროკავშირი არ ვარჩევთ ვინ არის კარგი ოლიგარქი და ვინ არის ცუდი ოლიგარქი. იდეა იმაში მდგომარეობს, რომ კრიტერიუმები მკაფიოდ იყოს განსაზღვრული. არავის უნდა ჰქონდეს არაჯანსაღი გავლენა პოლიტიკურ, საკანონმდებლო, იურიდიულ გადაწყვეტილებებზე თავისი თავის სასიკეთოდ. პრემიერისა და მთავრობის სხვა წევრების შემდეგ ევროპელმა კომისარმა შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესა და ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებთან გამართა. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ევროკომისრის გზავნილი მკაფიოა, რომ თუ 12 რეკომენდაციას ხელისუფლება არ შეასრულებს, საქართველო კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ევროკომისიის წარმომადგენლის განცხადება ქართულ ოცნებას ეხება, რომელიც კონსენსუს ოპოზიციასთან ვერ აღწევს. დავსვი საკითხი პოლიტიკური დევნილების ქვეყანაში, დავსვი საკითხი მიხელ სააკაშვილის გადაყვანის აუცილებლობა, ნიკა გვარამიას განთავისუფლების აუცილებლობა, საუბარი იყო სასამართლოზე, საუბარი იყო ანტიკორუფციულ საკითხებზე, საუბარი იყო დეოლიგარქიზაციაზე და ის აგდებული დამოკიდებულება, რაც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებასთან მიმართებაში. სირთულეებზე, რომელსაც ქდის ქართული ოცნება ევროპისკენ გზაზე, და ეს არის პირდაპირ დაკავშირებული ქართული სამსახურიდან ძალიან ზედაპირულად შესრულებაში რეკომენდაციებში და ხშირ შემთხვევაში ისეთი კანონპროექტების წარდგენა, რომელიც არ პასუხობს რეკომენდაციებს, როგორც არის მაგალითად დეოლიგარქიზაციის კანონი ან ანტიკორუფციული ბიურო. ბრიუსელის გზავნილი ისევე როგორც კომისრის განცხადება იმის შესახებ, რომ ერთობლივად უნდა მოხდეს 12 პუნქტის შესრულება, პრაქტიკაში ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება უნდა გაითვალისწინოს ფართო კონსენსუსი.
საქართველოს ოცნება კი ევროკომისრის გზავნილს კითხულობს ასე, რომ ოპოზიცია ცდილობს გადაარწმუნოს ევროკომისია, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსის ღირსია. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციის ნაწილს, პარლამენტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ევროკომისიის განცხადება განსხვავდება ევროპარლამენტარების კრიტიკული შეფასებებისგან. ევროპის პარლამენტი ეს პოლიტიკური ორგანოა, სადაც არიან პოლიტიკოსები, ყველას აქვს თავისი დღის წესრიგი, ამიტომ შეფასებებისთვის მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის კომისია. რაც შეეხება იმ საკითხებს სააკაშვილის და ასე შემდეგ, კანონის უზენაესობა ვერ იქნება წინაღობა ევროკავშირის წევრებს. ევროკომისარის საქართველოს პრეზიდენტსაც შეხვდა. სასაუბრო თემა სალომე ზურაბიშვილთანაც იგივე იყო. ევროინტეგრაციის პერსპექტივა და საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შანსები. ოლივერ ვარჰეიმ საქართველოს ეკონომიკურ დახმარებაზე და ენერგოსექტორში თანამშრომლობაზეც ილაპარაკა. თქვა, რომ ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია ენერგოუსაფრთხოების საკითხებში ქვეყანასთან პარტნიორობა.